მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. როგორც მოგეხსენებათ, მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ყოველი სხდომის შემდეგ ვაქვეყნებთ პრეს-რელიზს, რომელშიც დეტალურად არის აღწერილი მიღებული გადაწყვეტილების დასაბუთება, ფაქტორები, რამაც განაპირობა ამ გადაწყვეტილებების მიღება. რაც შეეხება ყოველ მეორე მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომას, ჩვენ პრეს-რელიზთან ერთად ვაქვეყნებთ მონეტარული პოლიტიკის ანგარიშს, რომელშიც უკვე უფრო დეტალიზებულად არის განხილული მიმდინარე მაკროეკონომიკური მდგომარეობა, გადაწყვეტილების საფუძვლები კიდევ უფრო დეტალურად და რაც მთავარია, ჩვენი პროგნოზები, რასაც ეფუძნება ძირითადად გადაწყვეტილებების მიღება. დღეს სწორედ ასეთი დღე გვაქვს, გამოქვეყნდება მონეტარული პოლიტიკის ანგარიში დღეს, ჩატარდა კომიტეტის სხდომა, ვიცით ალბათ მივიღეთ გადაწყვეტილება მონეტარული პოლიტიკის უცვლელად დატოვების შესახებ, შესაბამისად განაკვეთი კვლავ 8%-ია და დღეს ცოტა განსხვავებულ ფორმატში ვიკრიბებით, რაც ალბათ უფრო სასიამოვნოა თან საკმაოდ მრავალრიცხოვან აუდიტორიაში, რასაც ასევე მივესალმებით, რა თქმა უნდა, ტრადიციულად პრეზენტაციის შემდგომ გვექნება კითხვა-პასუხი, სადაც ვისაუბრებთ იმ თემებზე, რომელიც თქვათ პრეზენტაციაში დეტალურად ვერ მოხდა ან დაზუსტების მიზანი ექნება. ტრადიციულად დავიწყებ ეროვნული ბანკის მთავარი მანდატით, რომელსაც ფასების სტაბილურობა წარმოადგენს და მონეტარული პოლიტიკის მთავარი მიზნით. ამ ფასების სტაბილურობა გულისხმობს ზომიერი პროგნოზირებადი ინფლაციის ტემპის არსებობას და ამას საქართველოს ეროვნული ბანკი თავის მონეტარული პოლიტიკით უზრუნველყოფს, რომელიც ინფლაციის თარგეტირების რეჟიმში ხორციელდება. მოგეხსენებათ, მიმდინარე ეტაპზე ინფლაციის საპროგნოზო მაჩვენებელი, მიზნობრივი მაჩვენებელი 3% შეადგენს. ეს არის ის საშუალოვადიანი ინდიკატორი, რომელსაც ეროვნული ბანკი თავის მონეტარული პოლიტიკით საშუალოვადაში უმიზნებს. ინფლაციის ზომიერი პროგნოზირებადი ტემპის არსებობა არის უმნიშვნელოვანესი გრძელვადიანი მდგრადი ეკონომიკური ზრდისთვის. ჩვენს ხელთ არსებული მთავარი მონეტარული პოლიტიკის ინსტრუმენტი მოგეხსენებათ არის რეფინანსირების განაკვეთი, რომლის ცვლილების შესახებ ვიღებთ ზუსტად გადაწყვეტილებას და შემდეგ უკვე ეს ცვლილება გადაცემის შესაბამისი არხებით გადაეცემა ერთობლივ მოთხოვნას და საბოლოოდ უკვე ფასებს. სწორედ ეს არის მონეტარული პოლიტიკის მთავარი კონცეფცია. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ბოლო წლების განმავლობაში გაზრდილი გაურკვევლობის გამო გლობალურად, რაც სამომავლო პროგნოზებს საკმაოდ დიდი პრობლემების წინაშე აყენებდა არაერთმა ცენტრალურმა ბანკმა რისკების მინიმიზაციის, რისკების მართვის მიდგომის მნიშვნელობას მიაპყრო ყურადღება. ჩვენც უკვე 1 წელიწადია, რაც ამ ახალ მიდგომაზე გადავედით, სცენარებზე დაფუძნებულ მიდგომაზე, რომლის მთავარი მიზანიც იმ ეტაპზე არსებული რისკების იდენტიფიცირება, დაბალანსებული გადაწყვეტილების მიღება და რაც მთავარია მონეტარული პოლიტიკის რეაქციის, მონეტარული პოლიტიკის ქმედების კომუნიკაცია აქვს მიზნად ამ ახალ მიდგომას. ამ პირობებში, როგორც უკვე გითხარით, 1 წლის წინ გადავედით ამ მიდგომაზე და ჩვენ კონკრეტულად საქართველოს ეროვნული ბანკის 3 სცენარს განვიხილავთ. ცენტრალურ სცენარს, რომელიც მოიაზრებს იმ მიმდინარე ეტაპზე არსებული ინფორმაციის ფართო სპექტრის დეტალურ ანალიზს, როგორც ეგზოგენურ
ფაქტორებს, ისე კონკრეტულად ეკონომიკაში გადაცემის მექანიზმების ანალიზს და ასახავს მონეტარული პოლიტიკის ისეთ ტრაექტორიას, რომელიც განისაზღვრება პოლიტიკის გამტარებლების მიერ სხვადასხვა მიმართულების მოქმედი რისკების დაბალანსებით და გათვალისწინებით და დაბალანსებით. გარდა ამისა, ამ ცენტრალური სცენარისა ჩვენ განვიხილავთ მაღალ ინფლაციურ და დაბალ ინფლაციურ სცენარებს. მაღალ ინფლაციური რისკ სცენარი ცენტრალურ სცენართან შედარებით ითვალისწინებს საშუალოდ უფრო ინფლაციური რისკების რეალიზაციას, რაც თავისთავად მთელ მონეტარული პოლიტიკის საპროგნოზო ჰორიზონტზე შემდგომ უკვე მონეტარული პოლიტიკის მკაცრ რეაგირებას განაპირობებს და საპირისპიროდ დაბალ ინფლაციური სცენარი, რომელიც დაბალ ინფლაციური რისკების რეალიზაციას ითვალისწინებს მონეტარული პოლიტიკის საპროგნოზო ჰორიზონტზე და შესაბამის რეაგირებას განაპირობებს. დავიწყოთ მიმდინარე მაკროეკონომიკური მდგომარეობის ანალიზით, რომელიც სწორედ ამ ჩვენი რისკ სცენარების საფუძველია, მთავარი საფუძველი, ძირითადი. როგორც მოგეხსენებათ, 2025 წლის განმავლობაში ეკონომიკური აქტივობა მაღალ დონეზე შენარჩუნდა. დეკემბრის წინასწარი მონაცემებით 7.2%-ში ადგეს ეკონომიკური ზრდა, რაც 2025 წლის ზრდის მაჩვენებლის 7.5%-იან პროცენტს განაპირობებს. აღსანიშნავია, რომ მიუხედავად მაღალი ზრდისა, გარკვეული ნორმალიზაციის ნიშნები შეინიშნება წინა წლებთან შედარებით, ეს მაჩვენებელი დაბალია. როგორც ეს უკვე არაერთხელ გვითქვამს და ამჯერადაც გავიმეორებთ, და დიდწილად განპირობებულია მაღალპროდუქტიული, ნაკლებად იმპორტ-ინტენსიური სექტორების გავლენით. და სწორედ აი ამ სექტორების ძალიან მაღალი კონტრიბუციით შენარჩუნდა, რაც კონკრეტულად ინფლაციის კუთხით ინფლაციის ზეწოლის, დაბალი ზეწოლის მანიშნებელიც იყო ჩვენთვის. იმას რომ ინფლაციური ზეწოლა ნაკლებია, შედარებით ნაკლებია, ასევე ისიც მიუთითებს, რომ ჩვენი მიმდინარე შეფასებით მეოთხე კვარტალში გამოშვება მის გრძელვადიან პოტენციალს დაახლოებით 0.7% პუნქტით აღემატებოდა, ანუ გამოშვების გეპი შედარებით დაბალია. როდესაც ვსაუბრობთ მაღალ პროდუქტიულ სექტორების წვლილზე ეკონომიკურ ზრდაში, ეკონომიკურ აქტივობაში, ძირითადად მოვიაზრებთ ინფორმაციული ტექნოლოგიების სექტორს და განათლების სექტორს, რომლებიც, როგორც აღვნიშნე, ნაკლებად იმპორტ-ინტენსიურია და მეტწილად მომსახურებაზეა ორიენტირებული. აღნიშნული სექტორების წვლილი რეალურ მშპ-ში 2025 წელს მაღალ დონეზე შენარჩუნდა, თუმცა აქვე აღსანიშნავია მომსახურების სხვა სექტორების წვლილი, რომელიც ნორმალიზაციის ნიშნებს ავლენს და რომელთაც უფრო წინარე პერიოდებში გაცილებით მაღალი წვლილი ჰქონდათ ამ შემთხვევაში გულისხმობ მაგალითად მშენებლობის სექტორს და იგივე ტრანსპორტირების სექტორს, რომელთაც დადეფიციტ წვლილი აქვს, მაგრამ ეს წვლილი გარკვეულწილად ნორმალიზდა. მაღალ ეკონომიკურ ზრდას ამ სტრუქტურული ცვლილებების გარდა ასევე ერთობლივი მოთხოვნაც უწყობდა ხელს, როგორც ძლიერი ადგილობრივი მოთხოვნა, ასევე საგარეო მოთხოვნა, თუმცა მოთხოვნაც გასული წლის საბაზო ეფექტის გამორიცხვით გარკვეულწილად ნორმალიზების ნიშნებს ავლენს. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ საგარეო მოთხოვნის კუთხით იმპორტის შედარებით სუსტი ზრდის ტემპი, როგორც მოხმარების ნორმალიზების მანიშნებელია, ასევე ეკონომიკის ზრდაზე დადებითად აისახება.
ერთობლივი მოთხოვნის გარკვეულწილად თავისი პოტენციური ზრდისკენ წასვლის ნორმალიზების ნორმალიზებას ასევე განაპირობებს საკრედიტო აქტივების დისტემპი, რომელიც თავის წონასწორულ ნიშნულთან მიახლოვდა, რომელიც ჩვენი შეფასებით 13-14%-ია 2025 წლის დეკემბრის მდგომარეობით საკრედიტო აქტივობამ 14% შეადგინა, საკრედიტო აქტივობის დამ 14% შეადგინა. ეს ნორმალიზება გარკვეულწილად ეროვნული ვალუტით დაკრედიტების შენელებამ განაპირობა ნორმალიზაციამ, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ფინანსური პირობები ადგილობრივ ვალუტაში გარკვეულწილად შემსუბუქებულია, მაინც საპროცენტო განაკვეთი მაღალ დონეზე ნარჩუნდება და შესაბამისად სისტემს ანელებს. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ გლობალურად შემსუბუქებული ფინანსური პირობების შესაბამისად და ლარის გაცვლითი კურსის სტაბილურობიდან გამომდინარე, შეინიშნება გარკვეულწილად უცხოური ვალუტით დაკრედიტების დისტემპის მატება. ჯამურად, როგორც მოგახსენეთ, საკრედიტო პორტფელის წლიური ზრდა 14%-ია, რაც ჩვენი შეფასებით ძალიან ახლოს არის მის წონასწორულ დონესთან და შესაბამისად იმის მანიშნებელია, გამომწვევია, რომ ეკონომიკური ზრდას ნორმალიზაციისკენ მიდის. რაც შეეხება ერთობლივი მოთხოვნის საგარეო ფაქტორებს, დავიწყოთ საქონლის ექსპორტით, რომელიც 2025 წელს ჯამურად 11.2%-ით გაიზარდა, დეკემბერში 22%-ს აჭარბებდა. აღსანიშნავია, რომ წლიურ ჭრილში კვლავ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ავტომობილების რეექსპორტმა, 5.9% პუნქტი იყო ავტომობილების რეექსპორტის წვლილი, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ასევე მნიშვნელოვნად გაიზარდა ადგილობრივი წარმოების პროდუქციის ექსპორტი, ამ შემთხვევაში წლიური ზრდის ტემპი 12.5% იყო. რაც შეეხება იმპორტს, როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, ეკონომიკის სტრუქტურის ცვლილებიდან გამომდინარე შეინიშნება ნაკლებად იმპორტ ინტენსიური ეკონომიკური დარგების ზრდა და ამის ფონზე იმპორტის დაშენელებულია 2025 წელს ჯერადი ფაქტორების გამორიცხვით იმპორტის ზრდის ტემპმა 6.7% შეადგინა. ბოლო თვეებში მთლიანი იმპორტის შესუსტებას სამომხმარებლო ტიპის საქონლის, მათ შორის ავტომობილების იმპორტის კლებაც განაპირობებდა, თუმცა ასევე სახეზეა ადგილობრივად მოხმარებული იმპორტის ზრდის ტემპის შენელებას, კერძოდ აღნიშნულმა 2025 წელს 6.5% შეადგინა, ანუ ადგილობრივად მოხმარებული იმპორტი წლიურად 6.5%-ით გაიზარდა. რაც შეეხება მომსახურების ექსპორტს, რომელიც როგორც საგარეო შემოდინებების მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენს, ასევე უმნიშვნელოვანესია, როგორც არაერთხელ აღინიშნა ეკონომიკური ზრდისთვისაც, საკმაოდ პოზიტიური ტენდენციებით ხასიათდებოდა 2025 წელს, კერძოდ მოგზაურობიდან მიღებული შემოსავალი წლიურად 6%-ით გაიზარდა, ასევე შესამჩნევია, როგორც ასევე აღვნიშნე ისეთი ინფორმაციული კომუნიკაციებისა და ინფორმაციული კომუნიკაციების სექტორის ექსპორტის და რომელიც გარკვეულწილად სტაბილურ დონეზე ნარჩუნდება, მუშაობს დაახლოებით 2.9%-ზე. რაც შეეხება
საგარეო შემოდინებების კიდევ ერთ მნიშვნელოვან წყაროს ფულად გზავნილებს, აქაც წლიური და საკმაოდ მაღალი იყო, 8.5% შეადგინა. თუ შევხედავთ ქვეყნების ჭრილში, როგორც ტურიზმს, მოგზაურობიდან მიღებულ შემოსავლებს, ისე ფულად გზავნილებს, აქ ევროკავშირის ქვეყნებს შექონდათ მნიშვნელოვანი წვლილი, ფულადი გზავნილების შემთხვევაში მაღალია ამერიკის შეერთებული შტატებიდან გზავნილების ზრდის დინამიკა. სამოთხსენებული ტენდენციების ფონზე, ანუ გაუმჯობესებული როგორც საქონლით, ისე სერვისებით ვაჭრობის ფონზე მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა მიმდინარე ანგარიშის ბალანსი. პირველ 3 კვარტალში 2025 წლის დაფიქსირდა 2 შიდა პროდუქტის 2.1%-ის დონეზე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, რომელიც ისტორიულად ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელია. ეს იმის შედეგია, რომ მესამე კვარტალში პროფიციტი გვაქვს მუშპოს 3.3%-ის ოდენობით. როგორც ვისაუბრეთ, მიმდინარე ანგარიშის ბალანსის გაუმჯობესებას საქონლის და მომსახურების გაუმჯობესებული სავაჭრო ბალანსი განაპირობებდა. და ტრადიციული ეს მაღალპროდუქტიული სექტორები, რომლებიც როგორც მნიშვნელოვანია, როგორც ეკონომიკური ზრდისთვის, ასევე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გაუმჯობესებისთვის. მნიშვნელოვანია შევეხოთ ასევე მიწოდების მხარეს, რომელიც ნაკლებად ინფლაციურია, შრომის ბაზარს გულისხმობ. როგორც ვხედავთ, პროდუქტიულობის ზრდის ტემპი მიუხედავად მცირედი შენელებისა კვლავ მაღალია და ხელფასების ზრდის ტემპთან საკმაოდ ახლოს არის. შედეგად პროდუქციის ერთეულის საწარმოებლად საჭირო შრომით დანახარჯის ზრდის ტემპი სამიზნე დადებითია, თუმცა სამიზნე 3%-იანი ინფლაციის მაჩვენებელთან შედარებით ნაკლებია, აქედან გამომდინარე შრომის ბაზრიდან მომდინარე ინფლაციური წნეხი მცირეა. ვისაუბრეთ ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი ინფლაციის იმ ფაქტორებზე, რომელთაც გავლენა ჰქონდათ ინფლაციის დინამიკაზე და ცალსახაა, რომ ფუნდამენტური ფაქტორებიდან, ადგილობრივი ეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორებიდან ფაქტორები კვლავ ფასების სტაბილურობის ხელშემწყობია. შედარებით ხისტი ფასების საზომები, როგორცაა საბაზო ინფლაცია, ისე მომსახურების ინფლაცია, რომელიც მიუხედავად მცირე ზრდისა ბოლო პერიოდში, კერძოდ 3%-მდე ზრდისა, მაინც ინფლაციური მოლოდინების სტაბილურობაზე მიგვითითებს და იმაზე მიგვითითებს, რომ ინფლაციური პროცესები ნაკლებად ყოვლის მომცველი ხასიათისაა. რაც შეეხება მთლიან ინფლაციას, მოგეხსენებათ ბოლო თვეში მისი მიზნობრივი დონიდან გადახრა წინა პერიოდის დაბალ საბაზო ეფექტთან ერთად უმეტესწილად ერთჯერადი ფაქტორების ზემოქმედებით იყო განპირობებული და 4.8% შეადგინა. ეს ერთჯერადი ფაქტორების კონტრიბუცია, კერძოდ კი სურსათის ფასების კონტრიბუცია, ფასების დისკონტრიბუცია 3.2% პუნქტი იყო. თავის მხრივ სურსათის ფასების ზრდას განაპირობებს როგორც გასული წლის საბაზო ეფექტი, ასევე საერთაშორისო და ადგილობრივ ბაზრებზე არსებული ტენდენციები. კერძოდ რას გულისხმობთ ამაში, საერთაშორისო ბაზრებზე პროდუქტების ის კატეგორიები, რომელთაც მნიშვნელოვანი გავლენა აქვთ ჩვენ ინფლაციაზე, ანუ საკმაოდ მაღალი წონით გამოირჩევიან სამომხმარებლო კალათაში, საკმაოდ ჩერეულ სიგნალებს იძლევიან.
მაგალითისათვის საკმაოდ მაღალის დაფიქსირდა ზეთის და ხორცს პროდუქტების შემთხვევაში ამას როგორც მიწოდების ჯაჭვების პრობლემები, ასევე სტრუქტურული პრობლემები განაპირობებს. ამავე დროს არის გარკვეული რიგი პროდუქტები, რომელთაც პირიქით დისინფლაციური ეფექტი ჰქონდათ. ეს არის შაქარი, ხორბალი, კაკაო. მათი გადმოცემა საქართველოს ბაზარზე ფაქტიურად უკვე განხორციელდა და მოსალოდნელია, რომ სხვა თანაბარ პირობებში ინფლაციაზე შემცირების მიმართულებით აისახება უკვე შემდგომ პერიოდში. საგარეო ფაქტორებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ფასების დინამიკა. გარკვეულ პროდუქტებზე განხორციელდა მოგეხსენებათ ერთჯერადი კორექტირება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში იგულისხმება პურის ფასის კორექტირება, ასევე სიგარეტის აქციის გადასახადის და სახაზრიყო ასევე აგრარული პროდუქტების ფასების ძალიან მაღალი მერყეობა. შესაბამისად ეს ამან ყველაფერმა ინფლაციაზე ზრდის მიმართულებით იმოქმედა. ამის საპირისპიროდ დისინფლაციურია იმპორტული პროდუქტების ფასები, უფრო მეტიც დეფლაციურია. ეს კონკრეტულად ეხება ნავთობპროდუქტებს, საერთაშორისო ბაზრებზე არსებული ტენდენციების გადმოცემა საქართველოს ბაზარზე და ასევე გაცვლითი კურსის შედარებით სტაბილური პოზიციიდან გამომდინარე გრძელვადიანი მოხმარების პროდუქტებზე, რომლებიც მეტწილად იმპორტულია, ინფლაცია დაბალ დონეზე ნარჩუნდება. ეს იყო მიმდინარე მდგომარეობა, როგორც მოგეხსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის განსაკუთრებით ამ სცენარებზე დაფუძნებული მიდგომის ფარგლებში ფინანსური ბაზრების პროგნოზები. ჩვენ ვატარებთ ყოველ კვარტალურ გამოკითხვას და დეტალურად გაცნობთ ხოლმე საშუალო მაჩვენებელს პრეზენტაციის ფარგლებში, ასევე ვადარებთ ჩვენს სცენარებს და ჩვენს გადაწყვეტილებებს. წინა კვლევასთან შედარებით განსხვავებული ცვლილებები მოხდა ეკონომიკური ზრდის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილების და განაკვეთის და ინფლაციის შემთხვევაში. საშუალო ინფლაცია წინა კვლევასთან შედარებით გაიზარდა, რაც მიმდინარე განვითარებით არის გამოწვეული ჩვენს შემდეგ უკვე დეტალურად ვისაუბრებ ჩვენს გავზარდეთ ინფლაციის პროგნოზი 2027 და 27 წლებისთვის. კერძოდ 0.1%-ული პუნქტით 3.4%-ზე ზრდის მიმართულებით გადაიხედა ინფლაციის პროგნოზი 2026 წელს, ხოლო 2027 წელს პროგნოზი უცვლელია და 3.1%-ში ადგენს. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შესახებ მოლოდინები უცვლელია. 2026 წელს პოლიტიკის განაკვეთის საშუალოდ 0.4%-ულ შემცირებას 0.4%-ული პუნქტით პროგნოზირებს ჩვენი ფინანსური სექტორი. თუმცა ამას უკვე შემდგომ ნახავთ ჩვენგან განსხვავებით ცოტა სხვა დინამიკით. რაც შეეხება საშუალო ეკონომიკური ზრდის შესახებ მოლოდინებს, წინა კვლევასთან შედარებით 2026 წელს 0.1%-ული პუნქტით 5.3%-მდე გადაიხედა შემცირების მიმართულებით ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, ხოლო 2027 წელს 0.2%-ული პუნქტით ნაკლებია პროგნოზი და 5%-ში ადგენს. გადავიდეთ მთავარ ნაწილზე, კერძოდ წარმოგიდგენთ ჩვენს ცენტრალურ სცენარს თავის დაშვებებით.
და შემდგომ უკვე განვიხილოთ მაღალ ინფლაციური რისკის და დაბალ ინფლაციური რისკის სცენარი. როგორც აღვნიშნე 2025 წელს მიზნობრივი ინფლაციას მონეტარული პოლიტიკისგან დამოუკიდებელი მიწოდების შოკები განაპირობებდა, კერძოდ ადგილობრივ შერეულ პროდუქტებში სურსათის ფასების მაღალი ზრდა, სწორედ ამ მიზნობრივზე მაღალი ინფლაციის წყაროდ გვევლინებოდა, თუმცა სახეზეა ის ფაქტი, რომ ეს ზრდა ეს ინფლაციის ეს მაჩვენებელი არ გადაზრდილა მაღალ ინფლაციურ მოლოდინებში და მეორე რაუნდის ეფექტებში. ამის თქმის საფუძველს ჩვენ ვახსენეთ, წეგან გვაძლევს ხისტი ფასების საზომები, მათ შორის მომსახურების ინფლაცია, რომელიც მთელი წლის განმავლობაში სტაბილურად დაბალ დონეზე შენარჩუნდა. ეს მიუთითებს წეგან თქვი და კვლავ განმეორდები, რომ ინფლაციურ პროცესებს ყოვლის მომცველი ფართო ხასიათი არ ქონია და ფასების და ერთჯერადი ფაქტორებით იყო გამოწვეული. ცენტრალური სცენარიც სწორედ ამას მოიაზრებს, რომ ამ ერთჯერადი ფაქტორების გავლენა 2026 წლიდან წლის მეორე კვარტლიდან ეტაპობრივად მიილევა და ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებელთან დაახლოებას შეუწყობს ხელს. თუმცა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა ფაქტორები, მათ შორის ენერგომატარებლების ფასების ცვლილების დინამიკა, რომელიც როგორც საგარეო ფაქტორებზეა დამოკიდებული, ასევე ადგილობრივ ფაქტორებს ითვალისწინებს. ამერიკის ენერგოინფორმაციის ასოციაციის შეფასებით ჭარბი მიწოდების და დაგროვილი მარაგების შედეგად მათი პროგნოზებით მოსალოდნელია ნავთობპროდუქტების ფასების შემცირება, თუმცა ჩვენ ცენტრალურ სცენარში შედარებით ზომიერი დინამიკა გვაქვს გვათვალისწინებული და ეს მიდგომა ჩვენ თუ გახსოვთ წინა პროგნოზის დროსაც ცენტრალური სცენარის დაშვებაც მსგავს ლოგიკაზე ავაწყვეთ, ეს ჩვენი რისკების მინიმიზაციის მიდგომის შესაბამისად არის და ჩვენს პრეფერენციებს ასახავს და მინდა თქვა, რომ ფაქტიურად ეს ამ მიდგომამ რეალიზება სწორედ პოვა. შესაბამისად ჩვენ ნაკლებად ვარაუდობთ, ვიცვალისწინებთ რისკებს, ფასების შემცირებას ნაკლებად ვარაუდობთ და ჩვენს ადგილობრივ ეკონომიკაზე ფასებზე გადმოცემას ენერგოპროდუქტების ფასებს გულისხმობ. რაც შეეხება სურსათის ფასებს, ცენტრალური სცენარი საერთაშორისო ფასების ინდექსის კონკრეტულად საქართველოს სამომხმარებლო კალათისთვის რელევანტური ფასების არსებულ დონეზე შენარჩუნებას მოიაზრებს და ეს არის საერთაშორისო ბაზრებიდან მომდინარე მთავარი დაშვებები. ადგილობრივ ბაზარზე კი, მათ შორის საბაზო ეფექტის გამო, სურსათის ინფლაციის შემცირებას ვარაუდობთ. რაც შეეხება ეკონომიკურ აქტივობას, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია ფასებზე ზეწოლის შეფასების თვალსაზრისით, წინასწარი მონაცემებით, როგორც მოგახსენეთ, ეკონომიკურმა ზრდამ 7.5% შეადგინა, სახეზეა გარკვეული ნორმალიზების ტენდენცია. ჩვენი ცენტრალური სცენარის მიხედვით ეკონომიკური ზრდის მთავარი მამოძრავებელი 2026 წელს კვლავ მოხმარება იქნება, რომელიც აქტივობის მიმდინარე მაჩვენებლის გარშემო შენარჩუნების პარალელურად მისი გრძელვადიანი დონის გარშემო დასტაბილურდება.
და ჩვენი ცენტრალური სცენარის მიხედვით ეკონომიკური ზრდა 2026 წლიდან მის გრძელვადიან 5%-იან ზრდის ტემპს დაუბრუნდება. შესაბამისად, ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებელთან დაახლოებას ერთობლივი მოთხოვნის მხრიდან ინფლაციური წნეხის შესუსტებაც ხელს უწყობს ჩვენი ცენტრალური სცენარის მიხედვით. საბოლოოდ, მიმდინარე ინფლაციის ინერციისა და ეგზოგენური ფაქტორების გათვალისწინებით, ინფლაცია დროებით 3%-იან მაჩვენებლის ზემოთ შენარჩუნდება 2026 წელს, სურსათის ფასების ინფლაციური ეფექტის ეტაპობრივი მილევის, წინა წლის საბაზო ეფექტის გათვალისწინებით და ენერგომატარებლების ფასების დინამიკის კონსერვატიული შეფასების პირობებში 2026 წელს ინფლაციის საშუალო მაჩვენებელი 3.7%, ხოლო 2027 წელს 2.8% იქნება. როგორც მოგახსენეთ, ფინანსური ბაზრების მოლოდინების გარკვეულწილად თანხმედრაში ასების ცენტრალურ პროგნოზთან მათ მიერაც გადაიხედა ინფლაციის პროგნოზი 2026 წლისთვის 0.1%-ული პუნქტით გაიზარდა ჩვენ შემთხვევაში წინა პროგნოზთან შედარებით საშუალო ინფლაციის ზრდა პროგნოზისგან 0.2%-ული პუნქტია. როგორც აღნიშნე არაერთხელ ცენტრალური სცენარის მიხედვით ეგზოგენური შოკებიდან მომდინარე ინფლაციურ წნეხს მხოლოდ ერთჯერადი გარდამავალი გავლენა ექნება და ეტაპობრივად შესუსტდება, როგორც მოგეხსენებათ ამ ვითარებაში ცენტრალური ბანკები მიწოდების შოკებზე რეაგირებენ და იმ შემთხვევაში, როდესაც ეს მეორე რაუნდის ეფექტებს განაპირობებს, ჩვენ აი მეორე რაუნდის ეფექტების გასანეიტრალებლად დამატებით სიფრთხილეს ვიჩენთ მონეტარული პოლიტიკის ნორმალიზაციის მიმართულებით და სწორედ ამიტომ მოხდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის უცვლელად დატოვება. ნორმალიზაციის ტემპი შესაბამისად შეყონდა არსებული რისკების გათვალისწინებით და მხოლოდ ინფლაციური რისკების საკმარისად მილევის შემდგომ განვაახლებთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირებას. აქ არის სწორედ განსხვავება ფინანსური ბაზრების პროგნოზებთან მიმართებაში, ანუ ჩვენი განაკვეთის ტრაექტორია უფრო მაღალია ვიდრე, თუმცა ჯამურად დაახლოებით ერთნაირ ნორმალიზაციას ვისხოთ, თუმცა უფრო მაღალი ტრაექტორიიდან ვიწყებთ. როგორც მოგახსენებთ, ცენტრალურ სცენართან ერთად მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა განიხილა როგორც მაღალი ინფლაციური, ისე დაბალი ინფლაციური სცენარები. ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი გავუსვათ იმას, რომ ორივე სცენარი ისევე რელევანტურია, როგორც ცენტრალური სცენარი. მაღალი ინფლაციური სცენარი მოიაზრებს აი იდენტიფიცირებული რისკების იმგვარად რეალიზაციას, რომ ცენტრალურ სცენართან შედარებით ინფლაცია უფრო მაღალ დონეზე იქნება, უფრო მაღალ ინფლაციური გარემო ჩამოყალიბდება, ეს კი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ცენტრალურ სცენართან შედარებით უფრო მაღალ ტრაექტორიას მოითხოვს. კერძოდ თითოეული კომპონენტის მიხედვით რო განვიხილოთ, დაშვებების მიხედვით მაღალ ინფლაციურ სცენარში ენერგომატარებლების გაზრდილი ფასები უკვე მეორე რაუნდის ეფექტებს განაპირობებს, ასევე სურსათის და სხვა სასაქონლო ბაზრებზე ამ შემთხვევაში უკვე მაღალი ფასები გვაქვს გათვალისწინებული, ეს უკვე საფრთხეს უქმნის მოკლევადიანი ინფლაციური მოლოდინების სტაბილურობას. ასევე მაღალ ინფლაციურ სცენარში მოიაზრება ძლიერი მოთხოვნის შენარჩუნება, თუმცა მაღალ პროდუქტიული სექტორების ნორმალიზაციის ფონზე ეს, რა თქმა უნდა, ინფლაციურ წნეხს
აძლიერებს. რაც შეეხება დაბალ ინფლაციურ სცენარს, საპირისპიროდ რისკების იმგვარი რეალიზაციას მოიაზრებს, რომელიც უკვე დაბალ ინფლაციურ გარემოს აყალიბებს და მონეტარული პოლიტიკის გაცილებით ადრე შერბილებას შესაძლებელს ხდის და უფრო დაბალ ტრაექტორიას მოითხოვს. ამ შემთხვევაში ნავთობის საერთაშორისო სასაქონლო ბაზარზე დაბალ ფასებს ითვალისწინებს და მოიაზრებს დაბალ ინფლაციური სცენარი და ამასთან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს ადგილობრივ ფასებზე სრულ გადაცემას, რაც ცენტრალურ სცენარში არ არის მოაზრებული, როგორც მოგახსენეთ, ასევე მაღალპროდუქტიული სექტორების გავლენა კვლავაც მნიშვნელოვანი იქნება ეკონომიკური ზრდის კონტექსტში, ის იქნება ეკონომიკური ზრდის მთავარი მამოძრავებელი ძალა და შესაბამისად ეს უკვე ინფლაციური ზეწოლის თვალსაზრისით შემცირების მიმართულებით მოქმედებს. ასევე შრომის ბაზარზე დისინფლაციური ეფექტი გახანგრძლივდება, ესეც მაღალპროდუქტიული სექტორებში მაღალი აქტივობის გახანგრძლივებით არის გამოწვეული. სცენარი ასევე ითვალისწინებს გლობალური გაურკვევლობის სწრაფ ნორმალიზებას, რაც სხვა თანაბარ პირობებში ხელს შეუწყობს როგორც რეგიონის, ისე ჩვენი ქვეყნის რისკიანობის შემცირებას. ეს თავისთავად დოლარის გლობალურ სუსტ პოზიციებთან ერთად ძლიერი საგარეო შემოდინების ფონზე გაცვლით კურსი გამყარების მიმართულებით იმოქმედებს, რაც თავის მხრივ იმპორტული ინფლაციის ციის მხრიდან დაბალ ზეწოლას განაპირობებს. შედეგად, რომ წარმოგიდგინოთ უკვე ეკონომიკური ზრდის, ინფლაციის და მონეტარული პოლიტიკის რეაგირება თითოეულ სცენარში, მაღალ ინფლაციურ სცენარში ინფლაციური წნეხი მაღალია, ძირითადად ენერგომატარებლების პირველადი და მეორადი ეფექტების გამო და ასევე როგორც აღნიშნეთ ძლიერი მოთხოვნის ფონზე ეკონომიკური ზრდა 5.5% შეადგენს, ხოლო უკვე 2024 წელს გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის შედეგად და უკვე შენერებული ეკონომიკური პოტენციალის გამო ეკონომიკური ზრდა 4% იქნება. გაზრდილი რისკ პრემიის გაცვლითი კურსის გაუფასურების და ენერგომატარებლების ინფლაციური ეფექტების შედეგად ინფლაციური წნეხი იზრდება, როგორც იმპორტირებული, ისე ადგილობრივი ინფლაციის შემთხვევაში, შესაბამისად 2026 წელს, ისე როგორც 2027 წელს ინფლაცია უფრო მაღალი იქნება, 4.6% 2006 წელს და 3.9% 2027 წელს. მონეტარული პოლიტიკის რეაგირება, რა თქმა უნდა, მაღალ ინფლაციურ სცენარში შესაბამისია, უფრო მკაცრი იქნება მთელ ჰორიზონტზე. ამასთან მნიშვნელოვანია, რომ განვითარებული ქვეყნების ნაწილში ფისკალური რისკებიდან მომავალი წნეხის გამწვავებით განპირობებული მოაზრებულია ნეიტრალური საპროცენტო განაკვეთის ზრდა, რაც ასევე ჩვენს ნეიტრალურ საპროცენტო განაკვეთზე მოახდენს გავლენას და ჩვენი შეფასებით იგი 7.5%-მდე გაიზრდება და შემდგომ უკვე სწორედ ამ 5.7%-ისკენ ნორმალიზება ძალიან ნელი ტემპით განხორციელდება, მხოლოდ ინფლაციური გარემოს სათანადო დასტაბილურების კვალდაკვალ. აღსანიშნავია, რომ მიუხედავად ასეთი მკაცრი რეაგირებისა მონეტარული პოლიტიკის მხრივ ინფლაცია მთელ ჰორიზონტზე რჩება საკმაოდ მაღალი, რაც ამ სცენარის განვითარების ძალიან მაღალ ხარჯზე მიგვითითებს. რაც შეეხება დაბალ ინფლაციურ სცენარს, როგორც მოგახსენეთ, ეს სცენარი მაღალპროდუქტიული სექტორების მაღალი ზრდის ტენდენციის შენარჩუნებას ითვალისწინებს.
გლობალური და გეოპოლიტიკური გაურკვევლობის სწრაფ ნორმალიზებას, ეს დისინფლაციურ წნეხს ჩამოაყალიბებს, ასევე მაღალი პროდუქტიულობის დის ფონზე და გაზრდილი საგარეო შემოდინებების ფონზე ეკონომიკური აქტივობა ცენტრალურ სცენართან შედარებით უფრო მაღალი იქნება, 2026 წელს 6%, ხოლო 2027 წელს 5.5%. აქ მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ხანგრძლივად გაუმჯობესებული ფუნდამენტური ფაქტორები ამ შემთხვევაში ჩვენი შეფასებით, ჩვენი აზრით გრძელვადიანი პოტენციური ზრდის გადახედვასაც განაპირობებს და იგი ამ სცენარის განვითარების შემთხვევაში 5.5% იქნება და სწორედ 2027 წელს ეკონომიკური ზრდა უკვე გაზრდილ გრძელვადიან პოტენციურ ზრდასთან დასტაბილურდება. ამ დაბალ ინფლაციურ სცენარში ადგილობრივად დაბალი სასაქონლო ფასები, გაუმჯობესებული საგარეო შემოდინებები, პროდუქტიულობის მაღალი ზრდა, ზრდიდან მომდინარე შრომის ბაზრიდან დისინფლაციური ეფექტი ამცირებს ინფლაციურ წნეხს და 2026 წელს ინფლაცია საშუალოდ 2.9%, ხოლო 2027 წელს 2.6% იქნება. შესაბამისად ეს მსგავსი განვითარება და ის რომ ინფლაციური წნეხი შერბილებულია მონეტარული პოლიტიკის უფრო სწრაფ ნორმალიზაციას განაპირობებს და მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება უფრო სწრაფი ტემპით იქნება შესაძლებელი. ეს იყო მოკლედ მიმდინარე ეკონომიკური ტენდენციები, ჩვენი სცენარები, შესაბამისი რეაგირება, მოგეხსენებათ შემდგომი სხდომა ჩატარდება 2026 წლის 25 მარტს. ახლა კი შეგვიძლია უკვე საუბარზე, კითხვებზე გადავიდეთ. მოგესალმებით. მადლობა პრეზენტაციისთვის. ერთი ასეთი შეკითხვა მექნება. გასულ წელს ჩვენ ნახეთ, რომ დოლარი გლობალურად დასუსტებული იყო. ასევე სავალუტო შემოდინებები საკმაოდ კარგი იყო და ამ ფონზე კონვერტაციებიც ვნახეთ და შესაბამისად სებს მიეცა შესაძლებლობა რომ რეზერვები დაეგროვებინა 2.4 მილიარდი შეისყიდა და რეზერვები ადეკვატურ დონეზე დაბალი იყო და საჭირო იყო, ანუ პრიორიტეტული იყო რომ რეზერვები შევსებულიყო. თუმცა ასევე რომ სხვანაირად რო შევხედოთ აი ამ სურათს, ხო, ესეთი შესყიდვა რომ არ ყოფილიყო, ლარის კურსი უფრო მეტად გამყარდებოდა და შესაბამისად ინფლაციაზე უფრო პოზიტიური გავლენა იქნებოდა 2025 წელს. წელსაც ვფიქრობთ, რომ ან მოცემულობა ისეთი არის, რომ დოლარი გლობალურად სუსტი რჩება, თუმცა ეს თქვენ დაბალ ინფლაციურ სცენარში გაქვთ განხილული დოლარის სუსტად დარჩენა მიმდინარე წელს. ამავდროულად სარეიტინგო კომპანიები აფიქსირებენ, რომ გაუმჯობესება მოხდება მხოლოდ მაშინ, თუ რეზერვების დაგროვება გაგრძელდება და ასევე, ასე ვთქვათ, სხვა პარამეტრებში გაუმჯობესება იქნება, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, მთავრობის პოლიტიკა და ასე ფისკალური დეფიციტი და ასე შემდეგ. წელს თქვენთვის რა იქნება უფრო მეტად პრიორიტეტული რეზერვების ისევ იმ დონით შევსება, რაც შარშან იყო, თუ ამის შესაძლებლობა გექნებათ, იმიტომ რომ დოლარის სუსტი დოლარი ამის საშუალებას იძლევა. თუ ასე ვთქვათ, მისცეთ შესაძლებლობა, რომ ლარის კურსი გამყარდეს და შესაბამისად ინფლაციაზე მომდინარე წნეხი, რაც სხვა ფაქტორებიდან იყოს, ეს ამის განიეტრალება მოხდეს აი ამ არხიდან. აქ როგორი ბალანსი შეიძლება, როგორ ბალანსი შეიძლება ველოდოთ თქვენგან? მადლობა კითხვისთვის. რეზერვების შევსება მართლაც მნიშვნელოვანი პრიორიტეტი იყო ცენტრალური ბანკისთვის და რჩება პრიორიტეტად და ძალიან
კარგია რომ ამას ეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები ამის საშუალებას გვაძლევდა, რამდენიმე მიზეზი ჰქონდა ამას, მათ შორის როგორც გაზლის შემოდინებები, ისე ზოგადად დოლარის სუსტი პოზიციები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ დედოლარიზაციის, ლარიზაციის ძალიან სწრაფი დინამიკა დინამიკას აქვს ადგილი, ზოგადად ეს სამი მთავარი ფაქტორი უწყობდა ხელს ჩვენი რეზერვების დაგროვების ასეთ მზარდ დინამიკას. რაც შეეხება ინფლაციის კონტექსტში, პირადად ჩემს პოზიციას გაგიზიარებთ და ვთვლი რომ ვიზიარებთ ამ პოზიციას ჩვენი მონეტარული პოლიტიკის მთავარი ინსტრუმენტი არის რეფინანსირების განაკვეთის შესაბამისად რეალიზებული რისკების შესაბამისად რეფინანსირების განაკვეთით მოვახდენთ რეაგირებას ინფლაციის დინამიკაზე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საკმაოდ პროდუქტიული დისკუსია გქონდა. როგორც მოგეხსენებათ, ყოველ მეორე კომიტეტის შემდგომ ვაქვეყნებთ მონეტარული პოლიტიკის ანგარიშს და ვიკრიბებით. შესაბამისად, შემდეგი ასეთი მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი გაიმართება 6 მაისს, როცა გავმართავთ მსგავს შეხვედრას და გელოდებით.